ათონის დარბაზმა მორიგ ღონისძიებას უმასპინძლა. ამჯერად ჯაზის საღამო გაიმართა, რომელსაც მუსიკოსი მაია ბარათაშვილი წარუძღვა. ათონის წმინდა მთის სახელობის სახალხო დარბაზში საჯარო ღონისძიებები და შეხვედრები საზოგადოების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებთან ეწყობა, რომლის მიზანია სულიერი და ადამიანური ღირებულებებისადმი ინტერესის გაზრდა. Გადავწყვიტეთ, რომ ჯაზის საღამო გაგვემართათ. დღეს ჩემთან ერთად არიან ჩემი კოლეგები, რომლებიც დამთანხდნენ, რომ მოსულიყვნენ დღეს და ჩემთან ერთად დაეკრათ. ფიქრობ, რომ ეს ორმაგაც საინტერესოა იმათვის, ვისაც არ აქვს დრო ან არ აქვს საშუალება, რომ დიდ დარბაზებში კონცერტებზე იარონ. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ კიდევ ერთი მშვენიერი საღამო ჩატარდა ჩვენი ეკლესიის წიაღში. დღევანდელი საღამო ჩემთვის ძალიან, ნუ, რამდენად მომეწონა. მაია ბარათაშვილი არის ჩემი ბავშვობის მეგობარი, ჩვენ გავიზარდეთ ერთად. აქედან გამომდინარე, მთელი ბავშვობა და მერე კიდე 90-იან წლებში შუქირუარი იყო ხომ, ჩვენ მასთან სახლში მივდიოდით და იყო ბედნიერება, რომ აი აგვიმღერე და აი ეს იყო დღესასწაულის შექმნა, გვიფერადებდა ცხოვრებას.